Rogesalme bi țirpaso megobrebo da gilotsavt. Sportul Tevz Ceris soplio čempionatshi sakartvelos nakrebma mesami adgili moipova. Bravo. Kartvelma metevzebma ankesebi rom konoda pirvelzets gavidodito. Rogor tskhedav tsarmateba ciazets modis turme. Bolos turme daqerili tevzebis sva monatsilebma tbashi gaushves da kartvelebma qbashi. Shegargot bichebo shegargot. Culturii sunt mimartulebita, ca să iau unul siahlebia. Culturii sunt ministro, tormeti, teatristui, microautobuse, șeidzens. Otelo, Desdemona, Iago, Romeo, tkeniga, dahtilia. Teatris microautobus și aset dialog s-a igept. S-a gada s-a slul hitan midis, midis ar midis, s-a itchavia iesa. Samagiero de sambavi arari sakithavi da zustat vicit rom induetchi alkohol damokidebuli maimuni magazebidan lutsi paravs. Ludis maparvaze problema ar akt. Ubralot rom treba turme mere leopardebs aginebs da kha. Es iseti ambavia. Chatsukhnen leopardeb. An martorkas dasdebs turme mag gasqovebulidan damalevineo. Moklet, am jishis maimuni tsitel tsikshi su bantsal bantsali cheva. Ise svadashoris ekha ar vitsi, magram kargad moikitkhet, ikneba adre adamiani iqo da dalebit daemsgavsa maimuns, gazo kho sheizleba egeti versiats. Mains garkviet. Induetshi maimuni svams da inglisshi kalbatoni maimunobs. Nakhet, britanelma kalma mochvenebaze ikorzina. Ho, supra zviri ar damjdara, svatashoris, mochvenebiti torti, mochvenebiti kaba da, mochvenebiti taiguli iapi, araperi se gasakutrebuli. Svatashoris, ar aris tsudi, rodesats mochvenebis meugle khar. Qvela sheni naqidi pekhsatsmeli ergeba, gas. Amuri tskhuli. Eh, sidzi akhlavia mochveneba da ojakhshi rom gaqireba ikna mere sheni po imagas. A, ro? Martla? Va, ehla movida informația, ehla mitchres, rom, tașo rebulat, uili uka turme ertvanec. Atarzal, se ustria s-a mocu nebasta. Rogor, zahla, datginda, e sam kalis meu record in eba. Manam de turme sakutar črdil zgahua, cola. Samagiero, čem showski musical urad, aformebs, bendi, nam divili gela gnolicis, hemtvanelu. Isetis, umari unda gamovacxado rom kitkhvels da maqurebels erdroulad gauxardebat. Dges chveni gadatsemis stumaria poeti kalbatoni Nana Tsintsadze aplodismentebit chevegebo. Kalbaton Nana. David, tu muzebs da velodot. Iți era muzebs ludini, iar amgonia s-a interesat eu, se mi-a mutat da prina vengașe. Aha, mașini, ce guzi la David? Mrat cum am dat. Mașini, urme si matluba, mă bza nevestis. Matluba, mi-a și engata că e hado, mi-a rog, mi-a zalien da vale bolivar și engan. Ertet gadat se mașii, otmoza tramete, trebuie să gela gnolize și eheda. Mi-a gela sasax gadat sile bolivar, da. Asta ti s-a interesat tu, ar sasu gadat, mi-a zis, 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 Alian Gami Harda, Romtres Chentan, Stumrat Zandebit, Rogor Zandebit. Păi, se cargă, dragă, dragă, neacuar. Alian Gami, Miharian. Tavi, scot sau bari babșobit. Ezegim, tertmeti, tu isa, gamartulat la baragotit. Hambuben. Ho, anu, sana pirul situații trodit, albat, ojahis, se vrebi șecribet, muam zadet, și am zadet, ehlap, irveli situa unda, pa da, pa elam cargat, mumis mine, tot am meret, pirveli situa. Ei, ta pirveli situa, e o mama. Mama? Ca să gheți, tertmeti tu ești gamartulat, ai martla realuri, ești realuri. Ești era ambo, ben, megit haru, mahsos, met chiar mahsos. Tu ești zalien patarabi, cavi, tu ești arit roden, ești ghi, helșia, când ești mazin evden. Ezoși, vei vedea ce e matare, tot atât, am inspirat să azi roi gunaru David, zine, mi-a vedea codiro, colegii hurazi, ești evgui, ai modi să. Abat gamartuli. Abat, ești roi, ești ghi, hai, taguia nebu mezobelze sau. Ghi, mezobelze, romelit, guian, movida, ești evsahși.
იყო და იმ მშობლების ზღაპრების მაგივრად ალბათ ჭორებს გიყვებოდნენ რომ ჩაგძინებოდა ხო ხოლმე რო გითხრა რომ დღემდე ვასასი ვარ თქო მოგატყუებ არა იმიტომ რომ დაუშვათ მე ვარ ის ადამიანი და რაღაც უკვე რაღაც ეგეთი არა მე ნაკლებად მაინტერესებს იცი იმ ხალხის ცხოვრება ვინც არ მაინტერესებს რომ შეიძლება უკვე მოგიყვე რაღაც კი ბატონო გასაგებია ხო აი ეგ მომენტია თორე რითი მაძინებდე წიგნებით წიგნებით აი რაც თავი მახსოვს რაც თავი მახსოვს და შვილიშვილი მეკითხება ეხლა რაღაც ბიბლიაზე საუბრობდით და ნუ განვაცვიფრე ჩემი ნუ ასე გიძიდებული განათლებით და როგორ აკეთებდი ამასო და მე ვთქარი თვალებს ვითხრიდი და ღამე მართლა ესე ვთქარი თავქვეშ ამოვიდებდი წიგს და ვეტყოდი რომ ჩადი და დილით ვიტყავდი თავში ხო ჩახვედი თქო და მე მომიტრიალდა და მეც უნდა დავითხარო თვალები რატომ ვთქარი თავში წყმარ გინდა თქო ხო იმაზე უარი თქო და ხო ეტყობა ეს აღარ მოეწონა ესე იგი თუ ვინმე მოგმართავდა თქომე თენ გენათალეო ბავშვობაში თქვენ ეუნებოდით სწორი ფორმა შენ გენაცვალე და არა თენ გენათალეო გენათალესი რა გითხრა ეხა დღესაც არ მეყავს იცის თიკუნები და გენათალე ბავშვებია ხო კი ბატონო გეთახვებით რავდივართ ცოტა გამართულად? ეს სერიოზული ხალხი რა თქმა უნდა მე 3 წელსა მართლა აი ეს უკვე მე მახსოვს წარმოიდგინე ბავშვი გაწეწილი გრძელი წითელი თმებით თლიანად ჭორფლიანი რომელიც თავიდან ბოლომდე ამბობს არსენა მარაბდას პოემას ზეპირად და მე ისე ძალიან ბევრი ხა ამას აბსოლუტურად არ ეხება ეს არც არაფერს უბრალოდ ფაქტს ეხება უფრო შეიძლება ჩემი დედისას, რომელმაც მეს მასწავლა, მაგრამ ალბათ მეც რაღაცას როლი ვითამაშე რომ ვისწავლე. რა თქმა უნდა. ხო და მე მახსოვს რომ დამაყერებდი ხომ და სპეციალურად მოდიოდნენ მოსასმენად. რომ მეისმე. პროფესიით ექიმებიდან და. უნდა თან პოეტი. და ბედნიერება. სადაც წამალი აშველის იქ ლექსებით უმკურნალობდით. პირველ რიგში ენით უნდა უმკურნალო, იმიტომ რომ არსებობს იატროგენული დავადება, ანუ ექიმის მიერი დავადება და შენგან ნათქვამი ყოველი სიტყვა მოქმედებს პაციენტზე. თუ ყოფილა კონკრეტული შემთხვევა, რომ მაგალითად აი ლექსით მოგირჩენიათ პაციენტი. წერა შენ არავინ დაგაჭეროს, მიუხედავად იმისა, რომ პლაცებოს ეფექტი არსებობს. ვინმე ესე იგი ლექსები პლაცებოდ ჩათვალოს არ დაიჭერო. არა, თქვი ესე იგი მატყუებს, ხო? და საერთოდ ერთ რამეს ვეთქვი კიდე. არასო ეს არავის ლექსებით წარუნელაპარ, რომ გამარჯობა როგორ ახარ, მე კარგად ვარ ძალიან. ახანია, ვეღარ ხედავ შე, ჩემთვის აღარ ხცალი. ნუ ეს არ შეიძლება ხოლმე. მე რე შეიძლება ჩვენზე მიმართონ ექიმებს, ხო? უნდა იყო კარგი პოეტი და არ უნდა გეტყობოდეს. იმიტომ რომ ძირითადად ის ლექსებში წერე ლექსებს წერენ პრაქტიკულად, განსაკუთრებით ჰუმანიტარებს ეტყობათ, რომ ისინი ლექსებს წერენ. არ უნდა შეიმჩნიონ. პოეზიას კი არ ქნიან ლექსებს წერენ. აჰა, კი ბატონო. ნამდვილად მინდა გითხრათ, რომ ხო ძალიან მიადვილდება თქვენთან საუბარი და არ გავარ პოეტს. თუმცა ძალიან დიდი და ძალიან მაგარი და არაჩვეულებრივი პოეტი ბრძანდებით ქალბატონთან. მაშინ გადავიდეთ ახლა უშუალოდ თქვენს პოეზიაზე და ლექსი ვეძებ. არაფერს არ ვეძებ. ხო, და გუნდა მეკითხა, რას ეძებდით თუ გახსოვთ ეგ ლექსი რომ დაიწერეთ? მე ვეძებ არ მითქოს, დაგთმე ვთქვიბე. აა, დაგთმე? აბა. აჰა, ანუ ვეძებ არა. არა, ვეძებ არა. ვეძებ შეიძლება ეხა დავწერო, კარგი ინსპირაციაა. აჰა, და რა შეიძლება? აი, რასაც ვიპოვი, მეორე გადაცემაში გეტყვი. კი ბატონო, არაჩეულებრივი. ახალი თაობა სხვათაშორის ახლა ლექს ვეძებ ალბათ ნუ გადმოთარგმნის თავის ენაზე და ვგუგლავ რაღაცნაირად ესე წაიკითხავ და დაწერ. კი, კი, დაგუგლავ. მე დათა გავზე. მე რაღაცნაირად დასერჩავ და დაგი. გაქვს ძალიან ძვირიანი ლექსი სხვათაშორის სეზონზე ქალბატონ ანა ალუჩა. კი, კი. საკმაოდ ისეთი. რა თქმა უნდა, ვაფშე ჩემი ლექსები ძვირიანი, არავინ არაფერს არ ეხებს. ლექსი გავარ ქარში. ხო, რამდენჯერ მოგისმენიათ ახლა ესეთი ხუმრობა და ესეთი შეკითხვა ის დიდი ხომში ხომ არ არის დაწერილი ქალბატონანა ეს ის ლექსი. ეცე რა ის ქარები თუ შენ ტვინში არ ქრია, ჩემო კარგო, გინდა დიდი ხომში ყავი და გინდა იალბუზის ყველაზე. ნამდვილად. კიდევ ერთი თქვენი ლექსი ყველაფერი და არაფერი. დიახ. მინდა გითხრათ რომ ძალიან რისკიანი ლექსია ქალბატონანა. ძალიან მიყვარს ეგ ლექსი. ძალიან გიყვარს. ეგეც კი ყველაფერი და არაფერი. იმიტომ რომ ყველაზე მაგარი პოსტულატი ეგ არის სწორედ ცხოვრების, ან ყველაფერი, ან არაფერი. არასო ეს არ უნდა წახვიდე არაფრის გათხობაზე. გავკაგნიერდები და რაიმე ლექს ხომ არ წაგვიკითხოთ თქვენი შემოქმედებიდან, ჩვენი მსმენელისთვის, მაყურებლისთვის. კიდე ყველაფერი და არაფერი. თუნდაც, ახლა მე სულ არ მიფიქრია. კი ბატონო. სარკმელზე მთვარე კიდია თაღებს. არ იგვიანებს არასდროს ბინდი, სემირამიდას დაკიდულ ბაღებს თუ დაეჯერებ მე თავად ვქმნიდი. მერე მინდოდა დამეწვა რომი, თანდამყვებოდა ნერონის ლანდი. ღმერთო ვინ იცის რამდენი ომი გამოვიგონე რაც ქვეყანად გავჩნდი. ჩუმად გავხსენი პანდორას ყუთი და ვხარხარებდეთ კივილთა გამო, ბოროც არაზოს უჩანდა კუდი, ღიმილი ჰქონდა საოცრად ამო.
მე ვევატარე მიწაზე ქრისტე და მიუჩინე იუდა ავად. კაცობრიობა რასაც კი იტევს, მინდა გაიგო, მე ვქმნი თავად იცი, სიკეთეს მახსოვს მრავალი, ზეთისხილის რტოს მოგიტანს წრედი, მე დავამარცხე ყველა მტარვალი და სიკვდილის წინ მამღერე გედი, ახლა მომინდა აფრენა ცაში და დამიღავდა ვატყობ ძალიან, სიკეთე უკვე გავცვალე ვალში, აღარაფრისთვის აღარ მწალია სარკმელზე. Toare kidia tagebs, arigviarebs arasros bindi, me aramarto dakidul bagebs, rasats mindoda, suli mas kvnidi. Bravo. Va. Bravo. Ძალიან, ძალიან კარგი იყო კაბატონო და დიდი მადლობა. Დიდი მადლობა რომ დაგვდით პატივი და მადლობა თქვენ. Აი ესეთი არაჩვეულებრივი ლექსის შემდეგ რთულია ახლა მის თქმა, რაც ახლა მიწევს. Ghefoțemi ar șemașin. Metoda, ciuli guli magra. Tangit harri cu echa asta, poprui barieri. Ara, nu, raukne, ca batonna, ne, sunt dat cu aise. Ai poete pșori, scșira timar te bahome, ai aikropa, ho? Ari holme, în momentul. Sira, asta la unde ai usta pe aikro. Ho, da, sa ruci, ha, am tinat iset basali tari sposuli, da, om zade buli, rom sa pe aikro. Ai ismodi? Ismodi, sa pe aikro. Aura, magari. Istu modi. Modi, se se gargia. Mașii șemovat, cu nis nebartit. Is. Is. Chavoi, să aie muza, mongoi, vă dați gai? Muza, suerem do bical, baton, nu, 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 მომიდევეთ ქალბატონო ნანა, უნდა გავკადნიერდე, ვეღარ დავდივარ ხოლმე პოეზიის საღამოებზე, ადრე მეძინება ხოლმე. Dantuli mami. Me poezii საღამოებს ვერა სულ არ მძინა. Რატომ მოხვედი? Რო შევიჭრე ხოლმე. Რატომ მოხვედი? რატომ მოხვედი, ჯიმი? შენვი გითხავს რატომ მოვიდენ ამ ქვეყნას შოთა ილია კაკი ვაჟა და გალაქტიონი. შებეჩაო, შენვი გითხავს გოსლები როდის წავალთა მოვალ ჩვენ? Მომიდა და შემოვიდა. Სიცი რომ მალე დადგება შენ გვერდით კავკასიონი. კი, საერთოდ კავკასიონი აკეთა. სიცივები რა მიდა კავკასიონი აკეთა. ჩემო ჯიმი, ბოდიში, მაინტერესებს მუზა თუ ხსტუმრობს ხშირად. ვერაგი აღარ. Rato, mi-tot rom mete bizașuitam, scorop otac nașeriașii da. Ieri deva, vegaru etevit, ig muza, ig soșvil, ig natlia mironi. Chiar, scuatașoris mevela para câbi chaps. Mevela para câbi prinwelaps, scowelaps. Mi-tot rom ulibito mag chartul. Adas, pida de cai vomila. Ce ulibito tu? Chartul e fulicone dragin de otac nașeriașii. Fuli, aga poete mi ce cauți șezle bule bivam. Nu am, chelmai de mai. Stagone bisteharos ragaz. Ხოლმე შთაგონების წყარო. ალბას. ალბას. სპატა უნდა მეთქვა მე რომ ხე დავინახათო და იმის თალათი გააგრძელა. აი ქალბატონო, აი ეხა ეხა პოეტებს შევს. აი მე. ერთხელ ერთმა ესე დევი ჩოკედა. Ese vițori pe care scăzeau. Da, ert mandilosa sau cât că lexit cu un joar exteriat gogoană. Da. Șeif trială. Am gogoană. Dar am îți crezi, Ciabovici vizualize uarese, tu rămâi condă, magaz la uarul tău trebuie. Mi-am adus aşa unde dau. Ești bătănul, n-am dus. Simart la mit. Cum îți spune, șen, bătănul. Scuam cerlep tan tugac și cheba. El a tăs aşa uart mi-a căci dat. Îți ziari da, șemo vida, îmi zari cu îți ziari. Meri aclau ce era care au îți ziare. Mit mi es. Mi-a căci dat. Îți ziari șemo vida, îmi zari cu îți ziari, dar a cât să spune dau atare. Nu, dar Arzele, Sahai Kondakuiciani. Nu, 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 E muzai, uahate să vedeți. Da, e chide, s-a numit. Da, chide, macarebi. E chide, nu te-au scos, e chide, m-ar fi dat. Hoda, nu e ti ertert, cam o să-ți ne bi sada, ți chide, va da. Vii pe creaca, ce mi-zi, ar două regi, tram de nicani, e istit mezalit, mi-i dai, tavi, da, vei tu i chide, va da, și o te-am moțit să vedeți. Da, rogada, uahate, ce mi-zi, ne smeri, auto, calam, mi-i chide, ce mi-zi, nimu, acolo, s-a ciucrat. Spata, șori, salvator, nu, nu, rip, cam o ceva, jabo, uci, scoapă, e, te piscan. Rip, cam o ceva, uci, ce mi-ți ignezi, lexebis, crebus, rodesas, chitulop, helebi, unda da ibano. Helebi, rat, unda da ibano. Beița, crebus, tu ar chitulop, ce s-a zis, iau da ibano, helebi. Lași, spata, șori, salvator, nu, nu, lași, apșavele, asta nu ar zalia, nu. Oare, n-ai rat? Mitorom, mi-i scăviște, scorop, ne cuetează.
და მაბაკედა მეზობლებიც ყოფილვარ. ერთხელ და ორჯერ ვარ ჩერა ყვედრი ვარა. ეს მუზები როგორ მოფრინავენ იქიდან? ვინ მოუსებს თქვენამდე მუზებს მე ვიჯერ მისგევიჯერ ჯერ. მომის აღიარებული პოეტი თუ ხარ. სხვა იგი ახან არ მინდა ხა ილაპარაკო სხვა მე რა. მე ვილაპარაკებ. დავინახე თუ არა გული გამისკდა ხა მაინც შეიძლება მეტოქე რო დასვია პატარა მომიყანა იმ სხვა ვინ ტელევიზია და გავიდა წლები და ეგ წენა დავივიწყოთ ქალბატონი იმიტომ რომ ხო მაშინ Все. Дазавдებული ამბავი. იმაო. იყვა პოეტი შეუვალია, ვე. ხასებოდებოდი ამბავი. იბა დაფასებულია თუ სხვათაშორის ჩემა. ხო მარჯოს, ერთხელ დათო ოქიტაშვილმა მითხრა დამპირდა რომ ჯაბოვიჩ ხუთ დღეში ვარსკვლავს გაგეხსნიო. უნიჭიერესია ბატონი დათო, მაგრამ ჯოკერშია სუსტი. ხო. დღეები შეწააგო ჯოკერში და ხო მომისმინე ისე რა ქვია ახლა მწერლებზე ვსაუბრობთ ხო ხო და მწერლებზე რომ ვსაუბრობთ ერთი ადამიანის არხსენება ჩემი აზრით დიდი დანაშაულია ბუმბერაზე კაცის ბუმბერაზე ადამიანის და აი თუ არ შეგწყვება ახლა ბაბუაზე ბაბუაზე ქალბატონანა დიდი ჭიკუ აბესაძე დედა ბიჭო კიმითხეს ტყუპებს სუდი კვირა გაქონდა მართლა სუდი კვირა ჭიკუ აბესაძე უძლიერესი პოეტი შეუალი აი არეპუებოდა გენიოს იყო თვითონ ბაბუას ეს ლექსების წერის ნიჭი მამამისიდან გამოყვა აჰა მამამის ბიძამისიდან გამოყვა და ბიძამისმა საიდან მოათრია მე ვერ გიგებ ხო სპათაშორის ის არის აი ბაბუაჩემზია ის ფრაზა შოთა ილია აკაკი ვაჟა და გალაქტიონი დიახ ხო ვარ ჭიკო რაშუაშია მე ბაბუაჩემს აკაკი ეძერა პასპორტში დიახ ასევე უნდა თვითონ სხვათაშორის ქალბატონ ნანა სანამ გიორგი მეტყვის მეც დაგდებთ პატივს და ერთ ლამაზ ლექს სიყვარულის მოტივებზე მეც ოპ შემოვაგორებ აბა დავკარგე აღარ ჩანს სად წავიდა ვერ ხვდები სადუდა დამედო ახლა მარტო მოუწევ ამ ღერს და ჩარევა არავინ გაბედოს დავკარგე არა და მეჩქარება ვერ ვნახე სხვაგან ვარ წასასვლელი ხელოსაც უნდა ვთხოვო გამიბრავლოს ეს ჩემი მანქანის გასაღები არა ვაი ვაცადოთ ოვაციას ვაცადოთ ივადან უმეზონო დავკარგე და დავკარგე რო ამბობდი სანამ წერდი დაგკარგეთ და რო გიყურებდი აი ამ ორმეტრე ულამაზეს უშვენიერეს ადამიანს. მე მომივიდა თავში, თავში აზე დაკარგესთან დაკავშირებით ერთი დამკარგესთან. დამკარგე. გახელდა ყველაფერი. ფიქრები ტალღება დაღერდა. მე ვარ შენი გზნობის შესაფერი. ახლა მარტო მოვწევ ამ ღერს და ვინატრებ ეგ სახი არ მეტნატრა. ზებჟე შენი მხრებით არ მევლო. ღამი არასოდეს გამელახა. მზისთვის მწველი ხელი წამევლო მეფიქრა. დიპოვე ჩემი მსგავსი. ხელები, თმები და სურნელით დამკარგე, გაიგე ჩემი ფასი, ყავდი და გეგონე სულელი, თუ მწკოცნის ხვისტუჩებ შესტუჩებად, ალმურად ეშვება წარსული, სხეული მისხეულს ეურჩება შენი საწოლიდან წასული, მოდი, დამიურვე ის სკივილი, სხვამ რომ დამაყარა ვნებებად, მაშინ აღმოხდება სულ სკივილი, როცა მამრიცნებას ნებდება, არ მინდა, ამ სულის გაორება, ისე და ჩლეგი და ხელია, სურვილი, ბალიჟზე გაგორდება სხეული შენსავით ხელია. აა, ბრავო. ბრავო. უი, დიკავიში გამუტვარა. პასუხი იყო. აფიებით ახლა შეიძლება გავათერო, დილავდერა გამი. ჩემი ადგილზე რამეს ხო არ მოიფიქრე. რა გენაღლება, მისანა кай ადგილასო? კრუშკა იყავი, ბანკა იყავი, მეკე მომკალი რაც ხაიყავი, ეს ფაქტია. მე რომ ვისწრებ, ამ გენიახშედა. ამედი, მე რომ ვისწრებ ამ გენიალურ ადამიანს, ქალბატონ ნანა. გენიალური ნანა. მე ვიცი რომ ეს კიდევ ერთ არაჩობრივ პასუხს გეტყვით თქვენს თქვენს პასუხს. მე უკვე ჩემი სახე. როგორ ვერ გავი. ის кайყავი, ბან кайყავი, მე ქემო. გეი ქეცი, ბორია მოგზდევე, გონია, საგარბიხარ, ბორია დაგეციენ, გონია. აი ეს არის. ამის გამიდო და გები ისაში მივდივარ ეხა. ისაში რა გინდა? რითმები ხონიათ ოფტაოით, მაგრამ ჩამოტანი და მე მიზე პაგასთან წამოვა. აბა, არ გამსადეგებდი. ჩემო, ჯიმი, სულ მომართეს იმე. არა შეულებრივი იყო. დიდი მადლობა. წლების მერე ოთხლარად გაყიდი. დავალებული ვარ. დიდი ბატონო. ვაა. რა კარგია რომ მართლა არისო პოეტი ეს არაჩეულებრივი ახალგაზრდა. არაჩეულებრივი იყო. ბატონო. უღრმეს მადლობა მინდა მე გადაგეხარ. ჩემს მაყურებელს შევახსენებ ქალბატონი ნანა ცინცაძე იყო დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ.
დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ანსამბლი, რომლის სახელიც მთელს მსოფლიოშია ცნობილი. შეეგებეთ ანსამბლ რუსთავის წევრები, ბატონები გიორგი ნატროშვილი, დავით გველესიანი და გედი ჯინჭარაძე. აპლოდისმენტები შევეგებოთ არაჩვეულებრივ ადამიანებს. მოგესალმებით, ბატონებო. მოგესალმებით. ესე იგი, ხა თქვენისთანა სტუმრებს ცოტა სხვანაირი სიმღერით შეიძლებოდა, მაგრამ ჩვენ ჩვენებური გვაქვს, თქვენ თქვენებურით მოხვედით და რაღაცა არაჩვეულებრივი ნაზავი გამოვა. გამოვა, რაღაცა. მადლობა პირველ რიგში სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის და გაიხარით. ესეთო ამას სტუდიაში ასაკუთრებული სიტყვა. გაიხარით, მადლობთ. როგორ ბრძანდებით? არა გუშინ. ჩვენივრად, ჩვენივრად უზნობთ თავს. ჩვენივრად. ძალიან კარგი. ორი გურული რა შეხვდება ერთმანეთს, ხო ის რაფერ ხარო და გადასარევოთ და მე გადავირიე უკვე. ეგეთი ამბავი. ჩვენი. ბატონო გიორგი. დია. ანსამბლ რუსთავის ხელმძღვანელი ბრძანდებით. კი ბატონო. ალბათ საკმაოდ საპასუხისმგებლო საქმეა, როდესაც ამდენი ხმა გაბარია. არა? ხალხი ნატრულობს, რომ ბევრი ხმა ებაროს, მაგრამ ხმა და ოჯახები. ხმა და ოჯახები. ჩემი აზრით, ესე გიორგი ნატროშვილისნაირ ხელმძღვანელს ყველა ანსამბლი ნატრობს. აგეთ როგორი კარგი ის გამოვიდა და ზუსტი შეფასება და ნათქვამ. მადლობა. ბატონო დავით, შევეცდები ყველას ეტაპობრივად. ბატონო. გესტუმროთ. ბატონო დავით, 22 წლის იყავით, როდესაც ანზორ ერქომაიშვილმა მიიღოთ ანსამბლ რუსთავში. კი, კი, ზუსტად ეგრე. ძალიან დიდი ბედნიერებაა, როდესაც ანსამბლ რუსთავში ღებულობენ, მაგრამ ორმაგად დიდი ბედნიერებაა, როდესაც ბატონ ანზორ ერქომაიშვილი აკეთებს ამას, ხო, რა თქმა უნდა და საპასუხისმგებლო, რა თქმა უნდა. ნამდვილად ეგრე იყო, ნამდვილად ჩემთვის იყო რაღაც საოცნებო ანსამბლი ბავშვობიდან, ანსამბლი რუსთავი და შემდეგ ეს როდესაც ბატონ მანზრომა მიიღო ანსამბლში, ნუ არ ვიცი, დავფრინავდი სიხარულისგან და კი ბატონო, თან ანსამბლ რუსთავისაც ფრენა არაკლია, ხო? არც ცეკვის თვალსაზრისით, არც სიმღერის თვალსაზრისით, სულ მაღლა და მაღლა ხარ ძა. იური გაგარინს არ უფრენია იმდენი, რამდენი ანსამბლ რუსთავს. არა, ხო. კი ბატონო, მაგდემას აუცილებლად შევეხებით. სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტში სწავლობთ, ბატონო დავით. კი, პირველად დაამთავრე სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტი, ღვინისა და დაკონსერვების ტექნოლოგია და შემდეგ დაკონსერვებიდან პიტაპირ კონსერვატორიაში ჩაუბარა პიტაპირ. დაკონსერვებიდან კონსერვატორიაში. ესე იგი, ანსამბლ ფაზისში მღეროდით ამ პარალელურად, როდესაც სასოფლო სამეურნეოზე სწავლობთ, ხო? კი, კი, ანსამბლ ფაზისში მღეროდი, მეცნიერებათა აკადემიის ანსამბლი ფაზისი, იყო ასეთი. გოგიდოლიძე მიმიყვანა თავის ადგილზე, მაგრამ ისინი წამოვიდნენ ჟურნალისტები შექმნეს ანსამბლი და მე ნუ აი მოკლედ აი იქ. Ну შეიძლება ითქვას პრაქტიკულად სასოფლო საესტრადოზე სწავლობდით, ხო? რაღაცნაირად. კი, სპეციალურის მივედი თუ პირველ კურსზე ვაპირებდი კარგად სწავლას, მოკლედ დავიწყე პირველი სემესტრი და რო შემიყვანეს კლუბში, ეხლა 50 წლის თავიაო სასოფლოსიო, აღარ გამოსულარ კომიტეტში დავდავრებდი. ურმულს და გუთნის დედას თან ღიღინებდით და თან სწავლობდით, ხო? შეიძლება ესეც თქვას. ანსამბლი რუსთავი აერთიანებს მომღერლების და მოცეკვავეების გუნდს, ხო? ხო და ხმებში გაშლა უფრო რთულია, თუ ჰაერში ტრიალი. თუ ის ჰაერში ტრიალის დროს ხმებში გაშლა. საკმაოდ რთულია ორივე. ორივე რთულია. ჩვენთვის ჰაერში ტრიალია რთული და იმათვის ხმებში გაშლა. ყველაზე საშუალო ისეთი პასუხი არის, არაჩვეულებრივი, კი ბატონო. დაარსების დღიდან ნახეთ ახლა როგორ კოლოსალურ ციფრებზე ექნება საუბარი. დაარსების დღიდან ანსამბლს გამართული აქვს 7000-ზე მეტი კონცერტი. ნამდვილად აპლოდისმენტებს იმსახურებს მსოფლიოს 80-მდე ქვეყანაში. 7001-ე კონცერტს სადატარებთ დაგვიანონსეთ თუ შეიძლება. აუცილებლად შეგატყობინებთ. აუცილებლად. მომავალში. მომავალში. კი ბატონო, თუმცა მინი კონცერტი გონებ დღეს აკაც გველის. ანუ 7001 თუ არა 7000-ნახევარი რაღაცა. რატომ ნახევარი? იყოს ერთი? იყოს ერთი. იყოს, კი ბატონო. აი მე პატივი თუ მერგოცილად. დიდი მადლობა. აი ესე ერთი ძალიან საინტერესო სტატისტიკა ასევე ანსამბლ რუსთავს იაპონიაში გატარებული აქვს 45 დღე. კი, კი, ბოლო გასტროლი. ბოლო გასტროლი, ჩატარებული გაქვთ 33 კონცერტი 22 ქალაქში. ყველაზე ვრცელი გასტროლი რაც იყო. ხო და ეს რა მაინტერესებს, იაპონიაში კონცერტების ჩატარება, იმიტომ ხომ არ შეწყვიტეთ, რომ აი ქალაქები გამოილია ფიზიკურად, მეტი ქალაქი აღარ იყო. ლოკაცია აღარ იყო. ქალაქების გარდა კიდე სხვადასხვა ლოკაციებში გვაქვს ჩატარებული ისეთი, არა, რომელიც არ აღირიცხა ეს კონცერტები თუ რაღაცა. ეს რაც აღრიცხულია. ოფიციალური რაც იყო. ეს ოფიციალური ციფრებია. ხო, და დარწმუნებული არ იქ ისეთი, ხო, არაოფიციალური სანახაობებიც იქნებოდა. 45 დღე იაპონიაში, 33 კონცერტი 22 ქალაქში. განმეორდები, შეიძლება ითქვას იაპონიიდან ძიუდო წამოვიღეთ
და სიმღერა შევიტანეთ. კი, ნამდვილად. ნაწილობრივ სუმოთ, იმიტომ რომ ჩვენ ტოჩიც ტოჩინოშინი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ჩვენი ტოჩინოშინი, აბარა. ხო, ხო, ნუ სხვათა შორის ალბათ ერთადერთი ქართველია, ვისაც თქვენაირად ან თქვენზე უკეთ შეიძლება ისნობდეს იაპონიას, სხვა მე არ მეგულება მეტი ტოჩინოშინის გარდა. სხვათა შორის ჩვენი მეგობარი, რომელიც ესწრებოდა ჩვენ კონცერტებს, მოდიოდა ხოლმე კონცერტების შემდეგაც, სასტუმროში მოდიოდა და თქვენ თუ ესწრებოდით, ბატონო დავით, ტოჩინოშინის გამო. ვერა, ვერ ძალიან გვინდოდა, მაგრამ რა ვიცი რა ვქნა. გადაჭრილი გრაფიკი თუმცა 45 დღის განმავლობაში ისეთი კვება ჰქონდა და ისეთ მომსახურება რომ მე მგონი წონაში ყველა მოვიმატე და თვითონავში ვერ შეგტიეს. ჩაგტიეს უბრალოდ. როგორც არის ესეთი მოწესრიგებული ხოყან ყველაფერი იყო წამებში გაწერილი. ერთ რაღაცას მოუყვები ერთ-ერთ მოსაკვავეს ოთახში დარჩა შემთხვევით აი უბრალოდ ბოდიში და გადასაგდები ესეთი პარკი პატარა. მომდევნო ქალაქში სადაც მივდიოდით, მომდევნო ქალაქის ზუსტად ნომერში დაახვედრეს ის პარკი. ანუ არ გადააგდეს. აგდეს იმ ქალაქში, ოთახში, ნოე, მოციქოს დაახვედრეს ეს პარკი. მოწესრიგებული. ხო, რაღაც მნიშვნელოვანი ეგონათ. ხო, ბოლო შემთხვევაში ხელი არ მოკიდეს. ნუ გარდა მაგისა, ბევრი სხვა რამეც გვახსოვს ახლა იაპონიაში, რომ სასტუმროში ვართ, აღარ მოს 33 სართულზე ვართ თუ რაღაცა და რო დაიწყო ეს მიწისძვრა და აი აქედან თქვენ მაგიდამდე გავედი და გამოვედი ისე და თამკი რაღაცას კითხულობდი და გავაგზელებ რომ აზრი არ ქონდა აზრი არ ქონდა არა ესე იგი ანსამბლი რუსთავი დაჯილდოებულია ზაქარია ფალიაშვილის 1980 წელს ხო ზაქარია ფალიაშვილის ალბერტ შვაიცერის 86 წელს და საქართველოს სახელმწიფო 99 წელს პრემიებით ხო 1983 წელს რამა ინტერესებს პრემიები უფრო მეტი გაქვთ თუ სიმღერები არც სიმღერები გვაკლია და არც პრემიები აი ბატონო ნამდვილად გეკითხეთ ერთი რამე და გთხოვოთ ნუ პრინციპში სანამ გთხოვოთ მანამდე ვთქვა რომ ესე იგი ანსამბლი რუსთავი და რუსთაველი ეს მინიმუმ ორი რაღაც არის რითაც მთელი მსოფლიო იცნობს საქართველოს და მინდა რომ ეს აღნიშნო ჩემი მხრიდან და 80-ზე მეტი ქვეყანა 7000 კონცერტი 7000 მეერთეზე ხო შევთანხმდით ბატონო გიორგი ხა ანსამბლის ხელმძღვანელი ბზანდებით მაინც და სიტყვა მომეცით აუცილებლად დიდი სიამოვნებით ხო რა შევასრულოთ ის მოვიფიქროთ და ესე კი ბატონო მაშინ სან ოღონდ ჩვენთან ერთად იმღერეთ მე კი დიდი მადლობა რომ მეძლევა ამის შესაძლებლობა შევეცდები არ გავაფუჭო საქმე ამას პირდებით ახლა თქვენსავით არ გავაფუჭო ვიცი შენ ნიჭიერება დიდი მადლობა სტუმრობისთვის კიდევ ერთხელ ესეთი არაჩვეულებრივები რომ ხართ ამისთვის დიდი მადლობა და ჩემი კარი ყოველთვის ღიაა თქვენთვის ახლა გთხოვთ რომ გადავინაცვლოთ მაშინ იქით ბატონო გიორგი და ბატონებო და მეც მოვდივარ თქვენთან ერთად
სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი რუსთავი იყო დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. აპლოდისმენტები ამ არაჩვეულებრივ ადამიანებს. დასრულდა დღევანდელი გადაცემა. როგორც დასაწყისში გითხარით, ბრიტანეთში ქალი მოჩვენებას გაყვა ცოლად, მაგრამ რაღა ბრიტანეთი ხალხნო, აგერ ჩემი თათა და ბაბიც გავაბედნიერე, მე მგონი. ხო და ბიჭებო, გიყვებით ახლა. ბაბის არაჩვეულებრივი სახლი ზესტაფონში თბილისში, თათას რაჭაში თბილისში. აი გოგუებიანე, გასწორდი თა ბაბი, თოთა გაიპრანჭე, გაც ხო და ბუდიშ დაგიბრუნდებით, მეგობრებო. სანამ მიამათ დაველაპარაკები, ჩვენ ერთმანეთს პარასკევს 10-ზე შევხვდებით ისევ. ხო და რას გეუბნებოდი? ეს ახლა იგი ძალალა უბრალოდ.